18-ის ვაქცინა, რა თქმა უნდა, არა, ჩვენ პირველად ამეტასი 21 21 ნულია ძე ანა. დათი 80 202. 202. განმალობაში ხომ არ ჩაგვიტარებია ანტირაბიული, ანუ ცოფის აწინააღმდეგ. ეჭექი ახიჯე მაინც ვიტყვებენ და ანუ ისეთი მდგომარეობა რომ დაგჭირდათ დახმარება. არა. არა, ანუ ანტირაბიული არის ცოფის საწინააღმდეგო. არა, საერთოდ. აღმოსავლეთ სარდლობის დაქვემდებარებულ ქვედანაყოფებში აქტიურად მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი. პირად შემადგენლობა შეუძლია ადგილზე ქვედანაყოფში გაიკეთოს ვაქცინა. აქვე შეუძლია მათ მოიყვანონ მშობლები, ოჯახის წევრები, ჩაუტარონ ვაქცინაცია. როგორც მოგეხსენებთ, ზარდი ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე, სამხედრო მოსამსახურეებს გააჩნია მაღალი პასუხისგებლობა და საკმაოდ მაღალი ტემპებით მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი. მე-5 საარტილერიო ბრიგადის ტერიტორიაზე გაიხსნა ვაქცინაციის კაბინეტი, სადაც შეგვიძლია ჩვენ სამხედროებმა მოიხადოთ ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი, ავიცრათ, ვიყოთ ჯამთელები, ასევე შეგვიძლია გვაქვს იმის საშუალება, რომ მოვიყვანოთ ოჯახის წევრები და ყავცრათ და გაუფრთხილდეთ საკუთარ ჯამთელობას. ჩვენ როგორც სამხედროები ვიცავთ საკუთარ ქვეყანას და ვაქცინაციითაც ერთ-ერთი ხარდაჭერაა, რომ დაუდგეთ საკუთარ ქვეყანას და ვებრძოლოთ პანდემიას. დღეს გაიხსნა ვაქცინაციის კაბინეტი აღმოსავლეთ სარდლობის მე-5 საარტილერიო ბრიგადის ბაზაზე. აქ შესაძლებლობა ექნებათ სამხედრო მოსამსახურეებს ყოველდღიურ რეჟიმში აცრის, ასევე შესაძლებლობა ექნებათ მათი ოჯახის წევრებს. კაბინეტი ფუნქციონირებს უწყვეტ რეჟიმში, პასუხისგებლობა გათავისებული აქვს ჯარისკაცებს და მოგეხსენებათ აქტივობაც მაღალია.